Criticul medicinii am de represie bigzel de băcartul iotne bahval de aganul neps proiect romelit ma regulerabil comisia spunctia supartoeps. Ma utcablișe sa hepcanon și șetanelițul lebe bimartul ma gudma ise și mușavarom media organizație bi de profesiul lițre bi sa mușavoc gup și artske mi utcuevia. Ahal canon proiect ciram de nime sa hipatoceana țerierat criticul media spirda pir pinansuri marțu hebiscoe și acces. Ra sapt hebze sa urube nare sa mtarubo organizație bi se de criticul medii manageri bi amișe sa heb nina hoedeșului sa obrăbs, romelic pirda pireta și cu ierțiteva. Tavari saptra ukavshirdeba rogorc cenzuris mctelobis gaphartovebas, aseve finansul tsnex, romlis tsinashec kritikuli arxebi randomime tveshi shesazula aghmochne da im shemtkhovashi tu kanonshi tsrulebebi sheva, mashin kartul otsnebas dakvamdebarebul maregulirebel komisias dajarimebis areali upartovdeba da araris gamorisquli rom romelime arxistvis litsenziis shecherebis sakitkhits dadges dghis tsesrikshi. Media menedjerebis shefasebit aghnishnul kanonshi tsrulebebis shetana საერთოდ არ ემსახურება ევროინტეგრაციას და პირიქით არღვევს ევროკომისიის იმ 12 რეკომენდაციიდან ერთ-ერთს, რომელიც სწორედ თავისუფალ მედია გარემოს უკავშირდება. Ყველაზე დიდი ბოროტება, რასაც ხელისუფლება აკეთებს, არის ის, რომ ცენზურის დაკანონებას ახორციელებს ევროპის სახელი, თითქოს ევროპა გვავალდებულებს ამგვარი კანონის შემოტანას. Ეს პროცესები წარიმართა მაუწყებლობის ჩართვის გარეშე. Ეს პროექტი კი გულისხმობს იმას, რომ არეგულირებელ კომისიაში, რომელსაც თავმჯდომარეობს ოლიგარქის წარმომადგენელი, გამოიყენებს პირველ რიგში კრიტიკული არხების წინააღმდეგ და ოფიციალურად ცენზურა გახდება კანონიერი. Რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ცუდი და საქართველოს საქართველოს თავისუფლების მდგომარეობა კიდევ უფრო გაუარესდება და რა თქმა უნდა ეს არ შეესაბამება იმ 12 რეკომენდაციას, რომლის შესრულებაც ევროკავშირმა განუსაზღვრა საქართველოს. ეს ცვლილება პირდაპირ ნიშნავს მედიის თვითრეგულირების სივრციდან საკითხების რეგულირების სფეროში გადატანას, იმ ადამიანების ხელში გადაწყვეტილების მიღების შაგდებას, რომლებიც მკვეთრად ნეგატიურად არიან განწყობილები თავისუფალი მედიის მიმართ. ამიტომ ჩვენ ერთია რომ კატეგორიულად წინააღმდეგები ვართ ამ ტიპის გადაწყვეტილებების დაჩქარებული წესით მიღების და მეორეც კიდე ევროპული რეკომენდაციების მოშველიება ამისთვის მაშინ როცა ყველაფერს იმის საწინააღმდეგოდ აკეთებენ, რასაც ევროპული რეკომენდაცია ჰქვია, უბრალოდ სინიზმია და მეტი არაფერი. აღნიშნული კანონ პროექტის მესამე მოსმენით მიღება რეალურად არ ისახავს მიზნად ასოცირებით ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულებას, ვინაიდან არსებობს როგორც ადგილობრივი ორგანიზაციების, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან მომზადებული დასკვნები, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ აღნიშნული კანონ პროექტი ხელს შეუშლის და შეამცირებს გამოხატვის თავისუფლების სტანდარტს. მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილებების დაუყოვნებლივ ძალაში შესვლა არის მესამე და ყველაზე ძლიერი ინსტრუმენტი მედიის წინააღმდეგ, მაშინ როდესაც წლების განმავლობაში ჩვენ საუბრობ პოლიტიკურ მიკერძოებაზე ადმინისტრაციული ორგანოს მარეგულირებელი კომისიის მხრიდან. ცხადია, ჩვენ ხედავთ, რომ ეს მექანიზმი, ეს სადამსჯელო იარაღი ცხადია იქნება კრიტიკული მედიის წინააღმდეგ გამოხატვის. Ქართული ოცნება არ ითვალისწინებს ევროკავშირის ბოლო რეკომენდაციასაც, რომლის მიხედვითაც საქართველოს ეძლეოდა ექვსით, რომ აღნიშნულ კანონ პროექტზე ემუშავა და ყველა დაინტერესებული მხარე ჩართული ყოფილიყო. ქართული ოცნება ასევე უგულებელ ყოფს ევროსაბჭოს ექსპერტების დასკვნასაც, სადაც პირდაპირ წერიან, რომ აღნიშნული ცვლილებები ქართულ რეალობასთან არის შეუსაბამო.